გაუჩის და არანაირი სამხრეთოსეთი არ არსებობს, ეს არის ჩრდილო ქართლი ელემენტარულად. და საქართველოში ყავს 120,000 ტოლვილი, რომლებსაც ვასახლებ სახლებში, რომლებიც ალბათ ნიფ-ნიფი ლუქნუქინა ნაფნაფის სახლების ასე ვთქვათ მსგავსები არიან. ქვეყანაში არის პოლიტიკური კრიზისი, ხელისუფლება ფაქტიურად ვეღარ აკონტროლებს პროცესებს, საერთაშორისო ასპარეზზე დისკრედიტებულია საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება, მთელი მსოფლიო აღიარებს, რომ საქართველოს დაიწყო ომი. ამ სიტუაციაში, როცა ეკონომიკური კრიზისი კარზეა, სამშობლო კომპანიები ფაქტიურად გაჩერებულები არიან, ბინები არ იყიდება, იპოთეკური ცეცხლები გაჩერებულია და ბანკების ლიკვიდურობის პრობლემების წინაშე ვდგევართ. ფული, რომელიც შეგვიძლია მსოფლიო, ვერ გვაძლევენ იმის გამო, რომ ელემენტარულად პროგრამები არ არის შექმნილი, რომელი პროგრამებითაც ამ ფულის აფიცება უნდა მოხდეს 4 მილიარდს, ხო? აი, მე გეკითხები, თქვენ რა უნდა გააკეთოს საქართველოს? აიჩხიროს ამ ნატოსკენ იზახოს, ისე მინდა ნატოში და მთელი მსოფლიო გვეუბნება, რომ თქვენ ჯერ კიდე გაურკვეველ მდგომარეობაში, საერთოდ არ ვიცით, თქვენ როდის მიგიდეთ ნატოში. რაღაც წლების შემდეგ ალბათ მიგიდებენ ნატოში. მაგრამ ეს რაღაც წლები ჩვენ რა უნდა ვაკეთოთ? ჩვენი სტატუსი, ჩვენი მისია და ჩვენი მდგომარეობა ხო უნდა განსაზღვროთ ამ რეგიონში. აღარა გამომდინარე მე გამიჩნდა აზრი არა ისეთი როგორც თავისად კოლეგებს თუ ნაცნობებს თუ მეგობრებს, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ პოლიტიკურ პარტიებს, არამედ მე გამიჩნდა აზრი ესეთი, რომ კავკასიაში უნდა დამთავრდეს ბლოკური, ასე ვთქვათ, აზროვნების ერა. უნდა დამთავრდეს სამხედრო აზროვნების ერა. უნდა დამთავრდეს სამხედრო ბლოკების ერა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველო ისწრაფოდა ნატოსკენ, სომხეთის, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი იყო ოდაკებე, ანუ რუსეთის სამხედრო ბლოკში შედიოდა და აზერბაიჯანი მეტნაკლებას ცდილობდა, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი, ანუ ნეიტრალური პოლიტიკის გატარებას. აზერბაიჯანის პოლიტიკა ერთი სიტყვით ესე გამოხდა, ყველასთან ვიმეგობროთ. ну სომხეთის გარდა მეგობრობა უნებრივია იულის მოგო. არა ეხლა სომხეთთანაც აპირებენ უკვე მეგობრობას, ხოთაშორის აი ჩვენი მოვლენების ხარჯზე მე კემბრიჯის უნივერსიტეტში გამოსვლისას ლექციის დროს თქვი კიდევაც რომ სააკაშვილის ნობელის პრემია ეკუთვნის, რომ სომხები, აზერბაიჯანელი და თურქები და სომხები შეარიგა ერთად. ასეთი პროცესი დაიწყო. მე ისე თქმა მინდა, თუ ეს პროცესები, ასე ვთქვათ, ესე გრძელდება, ჩვენი ადგილი უნდა ვიპოვოთ. და ეს ადგილი ჩემი აზრით ესე მოსახება. კავკასია არის რეგიონი, რომელიც ძირითადად სამ სახელმწიფო არის, სამხრეთ კავკასიას გულისხმობ. სომხეთი, აზერბაიჯანი, საქართველო. ამ სამ სახელმწიფოს ესაზღვრება სამი სახელმწიფო: ირანი, თურქეთი და რუსეთი. ну, თქვენ დააკვირდებით როგორ გეოპოლიტიკური განლაგება სომხეთი და რუსეთი არიან მოკავშირეები, მაგრამ მათ საზღვარი არ აქვს. ბუნებრივად საქართველოსთან უხდებათ მათ შეხება, რომ თავის ინტერესები გაატარონ სომხეთში. აზერბაიჯანი და თურქეთი არიან ერთმანეთის მოკავშირეები, მაგრამ მათ საზღვარი არ აქვს. ისევ საქართველოზე უხდებათ, ასე ვთქვათ, ამ ინტერესების რაღაცნაირად დაფიქსირება. ფაქტობრივად ჩვენ გამოვდივართ ჯაჯვარედინზე, ხო? ირანი საქართველოს არ ესაზღვრება, მაგრამ ესაზღვრება სომხეთს და აზერბაიჯანს. ასეთნაირი პრობლემებია აზერბაიჯანში უბრალოდ ირანში ცხოვრობს 32 მილიონი აზერბაიჯანელი ირანის ტერიტორიაზე. და არსებობს უამრავი პროექტები დაუშვათ გაერთიანების ამ ორი აზერბაიჯანული ერის, როგორც აზერბაიჯანის და ირანის აზერბაიჯანის. თურქეთში ცხოვრობს უამრავი ქურთი, რომელიც პრობლემებს უქმნის თურქებს. უამრავი ქართველი ცხოვრობს თურქეთში, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ დასამარცხინოთ ქართველებს არ აქვს აგრეთული თუ რამდენი ქართველი ცხოვრობს. თვითონ თურქების მონაცემებით ჩემთვის ნათქვამია, რომ 15 მილიონი ცხოვრობს ქართველი. 10 მილიონი ცხოვრობს გურჯი და 5 მილიონი ლაზი. აი, ეს ასიმილირებულები. ლაზები კი, გეთანხმებით ასიმილირებულები არიან, აზერბაიჯანელებს სამხრეთ უფრო წინა აქტატეული და უფრო შენარჩუნებულია თავიანთი მდგომარეობა, მაგრამ ეს ჩვენი ბრალია ალბათ, რომ ამ პროცესს არ ვადევნებთ თვალყურს. ხო, ჩვენი ასე ვთქვათ, არაიდეოლოგიზირებული ქმედების გამოხდება ეს ყველაფერი, რომ ეს ხალხი მიტოვებული ყავს ისე და ნუბუნებრივია არ იკეთებს იდენტიფიკაციას, მაგრამ თურქეთში რომ ჩადიხარ, ყოველ მეორე ვისაც ხდები, ყველა გეუბნება მე ქართველი ვარ და გვარს გეუბნება. მე ეს ბევრი შეხვედრია ესე. და ესეთი წამყვანი თურქი
ჟურნალისტის აღგეუნებით, რომელიც სახელმწიფო არხზე, წამყვან არხზე პოლიტიკური ტოქ-შოუები მიყავს მის აღგეუნებით, რომ ქართველები საკმაოდ დიდი და ეს ციფრი მანდამისაკენ. ეხლა ჩვენი ასე ვთქვათ როლი აი ამ სამკუთხედში უნდა იყოს ჩემი აზრით ესეთი, რომ ჩვენ უნდა გამოვაცხადოთ კავკასია ნეიტრალურ სახელმწიფოდ მთლიანად. ეს ჩვენზე არ არის, რა თქმა უნდა, მარტო დამოკიდებული, არის ასევე სომხეთზე და აზერბაიჯანზე. საქართველოზე, რა თქმა უნდა. ჯერჯერობით ამ სიტუაციიდან მოგებული აღმოჩნდა სომხეთი, რახან ეყრდნობოდა რუსეთის ბლოკს და მოგებული აღმოჩნდა აზერბაიჯანი, რომ დაინახა ჩვენი ომის შედეგად შეწყვიტა ილხამ ალიევმა საომარი რიტორიკა და გადავიდა დიალოგის რეჟიმზე. ეს პროცესი ჩვენთვის უნდა იყოს გასაგები, რომ იგივე პოლიტიკა, რასაც აზერბაიჯანი ატარებს ფაქტიურად ყველასთან მეგობრობის პოლიტიკა, უნდა იყოს ჩვენთანაც დაცული. ჩვენ ამის მაგალითად ფაქტიურად ღია დაპირისპირებაში ვარ და ფაქტიურად სახელმწიფოს ფუნქცია დღეს საქართველოში თემსოფლიოს ესახება, როგორც რუსეთის წინააღმდეგ მაპროვოცირებელი სახელმწიფოს ფუნქცია. და ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენ სახელმწიფოზე მომხდარიყო კონფლიქტი ამერიკასა და რუსეთს შორის. ეს კონფლიქტი ფაქტიურად მოხდა. მივიღეთ ჩვენ გაუბედურებული ქვეყანა. ჩვენზე მივიღეთ ქართული სახელმწიფო არაფერშუაში რა ხელისუფლებას უნდოდა ეს. კი ბატონო, გეთანხმები. ეს სამკუთხედი უნდა იყოს გარანტი იმისათვის, რომ კავკასიაში იყოს ნეიტრალიტეტი. კავკასიაში საქმეები არ ერჩეოდეს იარაღით და კონფლიქტურ კერებში უნდა ხდებოდეს ეკონომიკური პროექტების, ერთობლივი ეკონომიკური პროექტების განხორციელება. მათ შორის გეოეკონომიკური პროექტების, რომლებიც არის ენერგეტიკული, სატრანსპორტო, საკომუნიკაციო და ასე შემდეგ. ესე ვთქვათ, წყლის რესურსების და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში მოხდება კავკასიაში კონფლიქტების არა კონსერვაცია, რაც დღეს არის მომხდარი. და ეს კონსერვაცია ყოველთვის არის აფეთქების, ასე ვთქვათ, საფუძველი. არამედ მოხდება მისი უკვე დარეგულირებისაკენ წასვლა. თუმცა ეხლა რომ ჩვენ დავტოვოთ მარტო თურქეთი, ირანი და რუსეთი ამ გარანტორად, რა თქმა უნდა, საქართველოს წამდებიან მდგომარეობაში აღმოჩნდება დღეს. ამიტომ ჩემი იდეაა ესეთი, რომ ამ პროცესებში უნდა ჩაერთოს ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა. ამ შემთხვევაში ჩვენი იქნებიან გარანტორები, ჩვენი იქნებიან გარანტორები, კავკასიაში დაიმკვიდრება მშვიდობა. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ჩვენ ვილწოდთ დავუწყებთ ბუბულტოვას ნატოსაკენ, ანუ სამხედრო ბლოკისაკენ ნატოსაკენ, სომხეთი მუდმივად იქნება რუსეთის სამხედრო ბაზა, აზერბაიჯანი ბოლოს და ბოლოს გახდება თურქეთის სამხედრო ბაზა. და ეს რა პროცესებსაც გამოიწვევს კავკასიაში. ეხლა იქ თქვენ უკვე თქვენი ფანტაზიისთვის მინიმუმია. ამიტომ აი ჩემი ნეიტრალიტეტის ფორმულა ცოტათი განსხვავდება დაუშვათ მარტო საქართველოს ნეიტრალიტეტის ფორმულისაგან. ეს არის შეთანხმება, გეოპოლიტიკური შეთანხმება თქვენი იდეა. ამაზე მე მგონი ამერიკა აღწევა. იძულებული გახდება ამერიკა წავიდეს ამაზე, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მაშინ რაღაცა ისეთი ფორმა უნდა გამოუძებნოს საქართველოს როლს, რომელიცაც დღესდღეობით ვერ უძებნის ამერიკა. ფაქტია სახელზე, რომ პაუზა კი გეთანხმება. ეხლა ამერიკის შეერთებული შტატები აქ ხელოვნურად და ისრაელები, რომლებიც ამერიკის შეერთებულ შტატებს მართავენ, ფაქტიურად ხელოვნურად გამოიწვიეს ფინანსური კრიზისი, მოხდა დოლარის გამყარება, ავტობუსის პასის დაცემა, რა თქმა უნდა. ავტობუსის პასის დაცემა. რის შედეგადაც ისინი რუსეთთან დაიწყებენ უფრო მკაცრ ლაპარაკს. მაგრამ რუსეთი ჯერჯერობით არ თმობს პოზიციებს. პუტინმა განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში, როცა ნავთობის ფასი არის დაცემული, ჩვენ იძულებული გავხდებით გაზზე მოუმატოთ ფასი. ეხლა თუ რუსეთი გაზზე ფასს მოუმატებს, ბუნებრივია ჩვენი გადასახდელიც იქნება, ევროპის ქვეყნების გადასახდელიც იქნება და სხვა ქვეყნების გადასახდელიც იქნება. და ბიუჯეტში რუსეთს ისევ შეუვა ის თანხა, რაც აქვს დაგეგმილი. მაგრამ ეკონომიკური კრიზისი შეიძლება განვითარდეს ევროკავშირში, ევროპაში და ესენგეს ქვეყნებში. აი, ბატონო დავით, ესეთი სიტუაციაა და აქედან გამომდინარე, რომ ხედავ, რომ ჩვენ ფაქტურად გაჩხერილი ვართ რაღაცა, ღობეში გაჩხერილი კაცივით ვართ, ვერც იმივდივარ და ვერც უკან, ალბათ რაღაცნაირად უნდა გამოვაცხადოთ ისეთი ფორმულა შევიმუშაოთ, რომელიც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას დაიცავს. დღეს საფრთხე არსებობს იმისი, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა კიდევ უფრო
რღვევა კიდევ უფრო გაღრმავდეს. ჩვენ არ ვიცი თქვენ მიაქციეთ თუ არა, გაზეთში გამოქვეყნეთ კიდევაც ორი სოფელი სადახლოს რაიონში თვითნებურად იქნა მიტაცებული ჩვენი მეზობლის მხრიდან, სომეხი მეზობლის მხრიდან და როდესაც ჩვენ შევეკითხეთ სასოფლო დაცვის დეპარტამენტს, მათ მითხრეს, რომ ეს ტერიტორია თურმე ეკუთვნის სომხეთს და როგორ ეკუთვნის სომხეთს, როცა შესასვლელი ბუნებრივი ამ ტერიტორიაზე სომხეთის მხრიდან არ არსებობს.